საღამო მშვიდობისა ჩემო პატარა მეგობრებო. ჩვენი მყოფებით კლავაც იას ხატების ოთახში და მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი არაჩვეულებრივი გამარჯობა. გამარჯობა. მოდი გაეცანი ჩვენს მაყურებელს. შენ რა ქვია? ელისაბედ. და რა გვარი? ელისაბედ კომახიძეა ჩემი გადაცემის სტუმარი. რამდენი წელს ხარ? დიდი გოგო ხარ. ელისაბედ, ჩემს გადაცემაში რატომ მოხვედი სტუმრად? ალბათ ზღაპრები გიყვარს, ხო? ზღაპრები გიყვარს, ძალიან კარგი. მოდი რა ვქნათ ძიმე და შენ ერთად წაუკითხავ ხმა ბავშვებს ზღაპარს. შევთანხმდი? კარგი. მაშასე, მე და ელისაბედი ახლა თქვენთვის წავიკითხავთ ზღაპარს სახელწოდებით ოქროს ჩიტი. მაშასი იყო და არა იყო რა. ერთ გლეხის ქალს ორი ქალიშვილი ჰყავდა. ერთი ღვიძლი შვილი იყო, მეორე გერი. ღვიძლი ქალიშვილისათვის ყველა დღე უქმნ დღე გახდა. გერს კი იმდენ სამუშაობდა, კვირა დღესაც არ ასვენებდა. ერთხელ დედინაცვალმა გერს უთხრა: ზადიც როხა საბალახოდ წაიყვანეო. წაიყვანა გოგონ ზროხა მინდორში, მაგრამ საჭმელი არაფერი გაატარა. დაჯდა და ისე ატირდა ქვა, რომ ქვა ისიც კი დაიწვებოდა იმისი საცოდავად. ზროხა მოთხრა: გოგონა, რა გადირებს? რაღარ ამადირებს. არც გუში ჩამსვლია პირში მოკმა და არც ხის. ნუდი, მარჯვენა რქა მოაწრო შიგ რძე და ფუნთუ შამოს. გოგონა მოაწრო ზროხას რქავდა, რძე და ფუნთუ შარდა იმახა. ორივის კარგამადიანად მიაცხა, ზროხას მადლობა გადაუხადა და რქა ისევ თავის ადგილას. მეორე დღეს ისევ წაიყვანა გოგონა ზროხა. ზროხას ისევ ჰქონდა რქაში რძე და ფუნთუშები საწყალი გოგონასათვის. ბოროტი გლეხის ქალი უკვე გაჰყვა გოგოს და ზროხას და ეს ყველაფერი დაინახა. საღამოს ქალი გერს ეუბნება: ხვალ ისევ წაიყვან ზროხას საბოლოოდ, ზეგ კი უნდა დავკლათ. მესამე დღეს ზროხა რომ მინდორში გადენა, გოგო ადირდა. ზროხა მოთხრა: ნუ ტიბი ჩემო გოგო, მე რო დამკლავე, აიღე ჩემი გულყუცხი და წყაროზე კარგად გადაცხე. იქედან წითელი ვაშლი გამომარდება. ვაშლი მახლობელ ხეზე შეისროლდა. ყველაფერი კარგად იქნება. გოგო ისე მოექცა, როგორც ზროხამ დაარიგა. ვაშლი გოგო მახლობელ ხეზე შეისროლა და იცით რა მოხდა? ვაშლი ორად გაიყო და იქედან ოქროს ჩიტი გამოფრინდა. ჩიტი ტოტიდან ტოტზე დახტუნა. სადეხო და სადარა უცხო ცხენზე ამხედრებული უფლისწული გამოჩნდა. დაინახა ოქროს ჩიტი. ძალიან მოუნდა მისი ხელში ჩაგდება და დაიძახა: ვინც ამ ჩიტს დამიჭერს, უხვად დავასაჭიფრებო. ამის გაგონებაზე სახლიდან ბოროტი დედინაცვალი გამოვარდა და უკან მისი ქალიშვილიც გამოჰყვა. გოგო ხესი აცოცდა ჩიტის დასაჭერად, მაგრამ ჩიტმა თავი არ დააჭერა. დაკაწრული და ტანსაცმელ შემოხებული ჩამოხდა დედინაცვლის ქალიშვილი. უფლისწულმა სისხლიან გულგვიძლთან დაჩოკილი გოგო დაინახა. იგი ამ ქალის გერი იყო. გოგონა ვიქნებ შენ დამიჭირო ჩიტიო. გოგონა წამოდგა, ავიდა ხეზე და ხელი გაიწოდინა ჩიტისაკენ. ოქროს ჩიტი აფრინდა და გოგოს ქიტებზე სპორში უჩვეულო სითბო ჩაიყვანა. გოგონა ჩამოვიდა ხიდან, მივიდა ცხედრიდან და თითებზე დასმული ოქროს ჩიტი უფლისწულს გაუწოდა. უფლისწულმა გოგონა ოქროს ჩიტიანად აიტაცა, ცხენზე შემოისვა და სასახლეში წაიყვანა, სადაც მაშინვე დიდი ქორწილი გადაიხადა. ბოროტი დედინაცვალი თავის ქალიშვილთან ერთად იდგა სისხლიან გულგვიძლთან, ორივეს ხელების სახეზე აეფარებინა და თითებ შუა გასხებდნენ მიმავლებს. აი, სიბოლოდ.
ასევე იმედია თქვენც მოგეწონათ ჩვენი დღევანდელი სამყარო. მე და ელისაბედი გემში დაგვიდეთ ახლა სამყარო.